ილუზია მემართება, მაგრამ ვერ მომერია. ჩემ ქუჩაში წყნარია, მაგრამ გარე თავია. დიდი აბია, მაგრამ უჩინარია. დავიცავი ჩემი ადგილი, მაგრამ მაინც ცდილობდი შეღწევას. ფულით გატენილმა იფიქრე, რომ შეგიძლია იყიდო ის, რაც ჩემია. დიდი ბილიკია, მაგრამ თუ მივაღწიე, ესე იგი ნელი ბილიკი ყოფილა. ლე ლე ლე. ვაჰ, მას ვინც თავის ხალხზე ზრუნვას არ ცდილობს, უკეთესია ღირსეული სიკვდილი, ვიდრე უღირსი სიცოცხლე. ასე ეწერა ვეფხის ტყაოსანში. თქვენ არ იცით ლაინები, გამოდიხართ ქუჩაში და რაღაცეებს ეწევით, არაფერი არ იცით. პროსტა მაყუდს ვდგებით, დავასროლე. არაფერი არ შეგიძლიათ, პროსტა მაყუდს ვდგებით. დავასრულე ზეივა, ყოველთვის ლიდერი.